მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები ასე თემაზე. და რა თქმა უნდა, სიყვარულის თემაზე, იმიტომ რომ ეს დასტა პასუხს იძლევა სასიყვარულო საკითხებზე. და ვეკითხებით რაზე? თქვენს პარტნიორზე. ვნახოთ, პარტნიორი, რომელიც ძალიან ბევრ კითხვებს ბადებს თქვენში. Როგორ იქნება, როგორ მოიქცევა საერთოდ, როგორ მოიქცევა რასურს, რა ადგილი უჭირავს მას თქვენ ცხოვრებაში, როგორი გულით არის თქვენს მიმართ, რას აპირებთ, რას გიპირებთ და ასე შემდეგ. ნახოთ, თქვენი პარტნიორის, ასე ვთქვათ, ტვინში რა იხარშება, რა ფიქრები, რა ფიქრი. მოდით ნახოთ რა პიროვნება. აი პირველი შეკითხვა იყოს ეს. Რა პიროვნება თქვენი პარტნიორი, შევეკითხოთ. მაგრამ აქ ჩვენ ვითომ გამოგვადგება ეს დასტა? არა. ჯეინ ოსტინის ტაროს მოვიტან და დაგიბრუნდებით ძალიან მალე. აი, მოვიტანე ჯეინ ოსტინის ტარო და დაგვეხმარება უფრო მეტი რამის გაგებაში თქვენს პარტნიორზე. ეს ორივე დასტა ინფორმაციას იძლევა პარტნიორულ ურთიერთობაზე. ცოტა ჩუმად ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მეზობელთან გადისხმა. ესე იგი, ნახეთ, დავიწყოთ ესე იგი. აქ შეკითხვა იყო ასეთი, როგორ ხედავს თქვენს პარტნიორს, ნახოთ. როგორ ხედავს თქვენს პარტნიორს. ნახოთ. ოთხიანის ხმლები ამოვიდა, ოთხიანის ყვავები. თქვენი პარტნიორი ასეთი ფიქრიანია, ნახეთ, როგორ მოიქცეს, რანერად მოიქცეს, რაღაცა დარდიანია, დარდი აქვს შემოწოლილი და ვიღაცა ადგას თავზე თქვენი მისი მეგობარია თუ რაღაცა ეს ამშვიდებს, აწყნარებს, ანუგეშებს. ნახოთ ერთი რა ხდება, მისი ფიქრები თქვენთან მიმართებაშია ეს ფიქრები? ხო. შეიძლება ითქვას თქვენთან მიმართებაში. მისი ფიქრები არის აი ესეთი, იმიტომ რომ წინსვლა არ აქვს ამ ურთიერთობას და ფიქრობს ამაზე, რომ როდემდე უნდა ვიყო ასე, როცა მიყვარს ეს ადამიანი და რა გავაკეთო. მოკლედ, თქვენზე ვიღაცა არის შეყვარებული. მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო მამაკაცებისთვის არის, იმიტომ რომ აქ ქალია. ქალი ხატია. ხალი, რომელიც ნერვიულობს, რომელიც საწოლში წევს პირდაპირ, ნახეთ, მისი დარდი, მისი დეპრესია და მისი ფიქრები. და ფიქრობს ამ ურთიერთობაზე, რა ეშველება ამ ურთიერთობას, რა განვითარება ექნება და ასე შემდეგ. მოდით ახლა დავაბრუნდეთ ისევ წითელ და შავ ბრილიანტებს. გესმით ხო ჩემი? ხო, წითელი და შავი ბრილიანტები ისევ. ნახოთ ახლა თქვენი გრძნობები ამ ქალბატონის მიმართ. თქვენი გრძნობები. თქვენი ნერვიულობა ჩანს, რატომ იცით? თქვენი ნერვიულობა ჩანს, იმიტომ რომ აი ნახეთ. თქვენ ფიქრობთ, რომ ამ ქალბატონს არ უყვარხართ, თითქოს მასში არ არის სიყვარული და ასე შემდეგ. სამიანის ყვავები ამოვიდა, ეს არის თითქოს დასრულება, რაღაცა გრძნობის, ურთიერთობის, არა შემოკარგო. დასრულება კი არა, პირიქით მას ძალიან უყვარხართ და რაღაცნაირად იკავებს თავს. Რაღაც ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია, მის მდგომარეობას უყურებს სხვა პიროვნება და ანუგეშებს. აბა ვნახოთ ერთი რა უშველის ამ ურთიერთობას, შეკითხვებს დავსვავ. საღამო პერიოდის გზა. საღამოს გზა. და ხუთიანის კვერთხები. შეიძლება საღამოს გზაზე მოხდეს საუბარი მასთან და ეს იქნება Ეს იქნება ძალიან კარგი სიტუაცია, თქვენ მას დაამშვიდებთ, დააწყნარებთ, აი 10-იანის მონეტები ჩანს, თქვენ ჩანხართ აქ, თქვენ მას დაამშვიდებთ და იმედს მისცემთ, იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Ai nahet, chanhat gidevats tkven. Modit ვნახოთ ახლა ჯეინ ოსტინის ტარო შევეკითხოთ ისევ, რა განვითარება იქნება ამ ურთიერთობას. რა განვითარება იქნება? Რაღაცა გიშლით ხელს. Აბა ვნახოთ, რა გიშლით ხელს ვნახოთ ერთი. Რა არის ის მიზეზი, რაც გიშლით ხელს? Ai აქ ისევ ჩანს ნახეთ ისევ ქალბატონი ამოვიდა ეს არის დაგიდებული კაცი მეორე მხრივ ფიქრობს როგორ მოვიქცე რანაირად მოვიქცე გადავდგა თუ არა ნაბიჯი და ასე შემდეგ ფიქრობს ეს ადამიანი არადა ნახეთ როგორი სასურველია სასურველი ქალბატონია ლამაზი შარმიანი ჭკვიანი განათლებული Თქვენ როგორ გხედავთ აბა? Შეყვარებულები. Თქვენ ჩანხართ როგორ შეყვარებულები. Აი ისე. დღის გზაზე შეხვედრა. Ცხრიანის კვერთხები და აგრეთვე მზე. ეს არის უნივერსალური კარტი. ნახეთ მზე. ეს არის გამობწყინება თქვენს ურთიერთობაში. Რაღაც ისეთი ხანგრძლივი მოღრუბლულობის მერე. ხანგრძლივი მდუმარების მერე, ხანგრძლივი სტაგნაციურობის მერე, მზის გამონათება, აგრეთვე ცხრიანის კვერთხები. Თუმცა ცხრიანის კვერთხები მაინც არის რაღაც აი ესეთი მომენტი, რომ აი მისული საქმე, როცა არის, როცა უკვე თქვენს წინაშია საქმე, ხო? Აი ფიქრობთ, რომ უკვე მორჩა, გაკეთდა ეს საქმე. Აი მაინც რომ რაღაცა შეფერხებებია და მაინც რომ რაღაცა დაბრკოლებაა. Ვნახოთ თქვენი სურვილი, აი თქვენი პირადად, როგორც ეთქობა ეს არის მამაკაცებისთვის ეს გაშლა და მამაკაცებო, აი თქვენი სურვილი, რასაც თქვენ ინატრებდით, მაგალითად ამ ურთიერთობაში მეხოთ. Თქვენ ინატრებდით დაოჯახებას, სხვას ვერაფერს და არაფერს, ფორტუნა, ბედი, 10-იანის თასები, დაოჯახება და სხვა არაფერი. Ეხლა ამ ეტაპზე თქვენ ინატრებდით ამას და აბა ვნახოთ თქვენი პარტნიორი რას ინატრებდა თქვენი პარტნიორი ინატრებდა თქვენთან შეხვედრას და ამ ურთიერთობაზე საბოლოოდ დალაპარაკებას აი ამას ისურვებდა ტარო მოკლედ გამიშიფრა კონკრეტული ადამიანების ცხოვრება ჯეინ ოსტინის ტარო აი ესეთი შინაარსი და ესეთი ინფორმაცია წამოვიდა თქვენზე შემოკარგებო ეხლა მოდით შევეკითხოთ რა გელოდებათ თქვენ ორივეს და ლენორნანს ვკითხოთ როგორ ხედავს აი იმ პალასას იმ ხას იმ ბედის ხას რომელზედაც თქვენ უნდა გაიაროთ ერთად თქვენ ერთად ამ ბედის ხასზე თქვენ ერთად ნახოთ ხელი შემშლელი ფაქტორებით ჩანს ძალიან ბევრი ეს გამოჩნდა იქაც იმ დასტებშიც გამოჩნდა 10-იანის მონეტები გამოჩნდა და ვნახოთ როგორ განვითარდება ეხლა აქედან აქეთ მიდის ხო ბედის ხაზი აი ესე ვნახოთ კი ბატონო მიუხედავად ბევრი დაბრკოლებისა ეს ყველაფერი ეს დაბრკოლებებიც ნახეთ 4-იანის კვერთხები პერსპექტივა ძალიან კარგი პერსპექტივა გიახლოვდებათ თქვენ და ნახეთ დახურული ციგნი რომელიც თქვენთვის ჯერ არ არის ცნობილი მაგრამ მალე გახდება ცნობილი 10-იანის მონეტები ეს არის ბედნიერება სიხარული წარმატება შეიძლება მოიაზრებოდეს მართლაც დაოჯახებასთან ბედნიერებასთან იმიტომ რომ ლენორმანშია ეხლა ლენორმანში ვართ ჩვენ ეხლა და ნახეთ დიდი ბედნიერება ნახეთ ტუზის მონეტები ამოვიდა, გაბრწყინება, მზე საერთოდ ეს არის დიდი ბედნიერება დაროში, მზის ენერგია. Აი, ესეთი ინფორმაცია ამოვიდა, ლენორმანის ორაკულმაც დაადასტურა, რომ რაღაცა კარგი და დიდი ბედნიერი უნდა მოხდეს თქვენს ეხლანდელ სტაგნაციურ ურთიერთობაში. თქვენ და მისი ურთიერთობა ერთგვარი სტაგნაცია, მისი დადები ჩანს, თქვენი ფიქრები ჩანს და ასეთნაირად ბარიერებს გადალახავთ, ჩვენივრად კარგად, ხმამაღლა დაილაპარაკებთ, ერთმანეთს გაუმხელთ ამ გრძნობებს თამამად, კარგად პირისპირ თვალს თვალში გაუწორებთ და ერთმანეთს აუხსნით თქვენ ყველაფერს, რას ფიქრობთ ერთმანეთზე, რას აპირებთ ერთმანეთზე. ხო? Rasa pirept. Etmanetis ცხოვრებაში, ასე ვთქვათ. და აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა. ასეთი ინფორმაცია არასოდეს არ მოსულა, მსგავსიც კი. ძალიან ესეთი სპეციფიკური ინფორმაცია იყო, რაც მთავარია, კარგად მთავრდება და კარგი გაგრძელება აქვს. მოკლედ, დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ და რომ ისმინეთ. Დიდი მადლობა, მიხარია ყოველთვის, როცა კარგად მთავრდება ხოლმე აი ეს ინფორმაციები. Informațiile. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიკი, უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Am informații, თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა გქონოდეთ. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმშეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.